გარეთ სეირნობისას ალბათ ხშირად შეგინიშნავთ საკუთარი ჩრდილი. მზიან დღეს ადამიანის სხეული მზის სხივების დედამიწამდე მიღწევას აბრკოლებს. სწორედ ამიტომ აქვს ადამიანს ჩრდილი. ჩრდილი ყოველთვის მზის მოპირდაპირე მხარეს არის მიმართული. ხოლო როცა ცაიფარება და ღრუბლიანი დღეა, მზე მაინც ანათებს დედამიწის იმ ნაწილს, სადაც შენ ცხოვრობ, მაგრამ შენ მას ვერ ხედავ, რადგან მზის ღრუბლები ეფარება. რატომ არ ვცვივდებით დედამიწიდან? ხომ ვიცით, რომ დედამიწა მრგვალია და თან ძალიან სწრაფად ტრიალებს? აბა რატომ არ ვცვივდებით კოსმოსში? ამ წყალი რატომ არ იღვრება ოკეანეებიდან? საქმე ისაა, რომ დედამიწას აქვს ერთი საოცარი, უხილავი ძალა, რომელსაც მიზიდულობის ძალა ქვია. ის ყველაფერს თავისკენ ეზიდება, თითქოს ხელში გიგანტური მაგნიტი უჭირავსო. სწორედ ამიტომ, როცა მაღლა ვხტებით, ყოველთვის ისევ მიწაზე ვეშვებით. აი ასე საინტერესოდ არის მოწყობილი ჩვენი სამყარო.